ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის აბას არაღჩის განცხადებით, ირანს რეგიონში ამერიკის შეერთებული შტატების ჯარების განლაგება არ აშინებს. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა განცხადება მას შემდეგ გააკეთა, რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ირანზე ზეწოლის გაზრდის მიზნით ახლო აღმოსავლეთში ავიამზიდი USS აბრაჰამ ლინკოლნი, გემები და საბრძოლო თვითმფრინავები განათავსა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ავიამზიდი არაბეთის ზღვაში ირანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის 7 თებერვლის არაფორმალური მოლაპარაკებების შემდეგ განათავსა. არაფორმალურ მოლაპარაკებებს, რომელიც ომანში შედგა, შეერთებული შტატების პრეზიდენტის სპეციალურ წარმომადგენლებთან, სტივ ვიტკოფსთან და ჯარედ კუშნერთან ერთად, შეერთებული შტატების ცენტრალური სარდლობის ადმირალი ბრედ კუპერიც ესწრებოდა. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, მას ესმის თუ რატომ ესწრებოდა ადმირალი ბრედ კუპერი მოლაპარაკებებს და რა მიზანს ემსახურებოდა რეგიონში ამერიკული ავიამზიდის განთავსება. თუმცა, როგორც თავად აბას არაღჩი ამტკიცებს, თეირანის სიძლიერე სწორედ იმაში გამოიხატება, რომ მას აქვს უნარი დიდ სახელმწიფოებს უარი უთხრას. ირანში გამართულ საგარეო პოლიტიკის ეროვნულ კონფერენციაზე აბას არაღჩი ბირთვული იარაღის საკითხებსაც შეეხო და განაცხადა, რომ მხოლოდ ირანის გადასაწყვეტია, ექნება თუ არა ქვეყანას ბირთვული იარაღი. თუ ირანის ბირთვული პროგრამის მიზნებთან დაკავშირებით რაიმე კითხვა ან ბუნდოვანება არსებობს, ჩვენ მათ პასუხს გავცემთ და ამ კითხვებს გავაკარწყლებთ. ამის ერთადერთი გზა დიპლომატიაა, მათ სხვა გზების გამოყენება სცადეს და ვერ შეძლეს. მოლაპარაკებები შედეგს მხოლოდ იმ შემთხვევაში გამოიღებს, თუ ირანელი ხალხის უფლებები აღიარებული და პატივცემული იქნება და ჩვენ ამ უფლების გამოყენებას შევძლებთ. ჩვენ არავისგან ვითხოვთ ჩვენი უფლებების აღიარებას. ის უკვე ოფიციალურია, ის არსებობს. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ უფლებებს პატივისცემით მოვეპყრონ. ირანის ისლამური რესპუბლიკის ძალაუფლების საიდუმლო იმაში მდგომარეობს, რომ მას შეუძლია წინააღმდეგობა გაუწიოს სხვების მხრიდან მომავალ დაშინებას, დომინირებასა და ზეწოლის მცდელობებს. ეშინიათ თუ არა მათ ჩვენი ბირთვული იარაღი ის, ჩვენი ბირთვული იარაღი ჩვენი თვითმიზანი არ არის. თუმცა ბირთვული იარაღი ჩვენი უნარია, ზე სახელმწიფოებს უარი უთხრათ. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა ასევე განაცხადა, რომ თუ ამერიკის შეერთებული შტატები ირანს შეუტევს, მაშინ ირანი ამერიკულ სამხედრო ბაზებზე თავდასხმას მიიტანს. აბას არაღჩის განცხადებით, ირანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ნდობა ფაქტობრივად არ არსებობს, რადგან ბოლოს გამართული მოლაპარაკებების მიმდინარეობისას შეერთებულმა შტატებმა ირანის ბირთვული ობიექტები დაბომბა. ძალიან ათელია. თუ ამერიკის შეერთებული შტატები თავს დაგვესხმება, ჩვენ არ გვაქვს ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე თავდასხმის შესაძლებლობა და წვდომა. შესაბამისად მოგვიწევს რეგიონში ამერიკულ ბაზებზე თავდასხმა ან სხვა საპასუხო ზომების მიღება. სამწუხაროდ ამერიკის ბაზები მთელ რეგიონში მიმოფანტული. ამერიკელებმა წინა რაუნდში დიპლომატიას უღალატეს. ამჯერად თუ მოლაპარაკებების მაგიდასთან დაბრუნება გვსურს, მათ ნდობა უნდა აღიდგინონ. ჩვენ არასდროს დავტოვებდით მოლაპარაკებების მაგიდას. ჩვენ არასდროს გამოგვიყენებია მუქარი შემცველი მიდგომები ჩვენი მეზობლების მიმართ. ჩვენ ყოველთვის მზად ვიყავით დიპლომატიისთვის, მაგრამ დიპლომატია, რომელიც ირანის ინტერესებს უზრუნველყოფს, თანაბარი პოზიციიდან გამომდინარეობს და პატივისცემაზეა დაფუძნებული. ამერიკის შეერთებული შტატების ახლო მოკავშირეს ისრაელს მიაჩნია, რომ ირანმა ბირთვულ იარაღზე მუშაობა უნდა შეაჩეროს. ისრაელი ასევე ითხოვს ირანის მხრიდან ბალისტიკური რაკეტების პროგრამისა და რეგიონში მებრძოლი დაჯგუფებების მხარდაჭერის შეჩერებას. ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ირანის მხრიდან ბირთვული იარაღის შექმნა რეგიონსა და მსოფლიოსთვის აშკარა საფრთხეებს წარმოადგენს. ირანის რეჟიმი საკუთარ ხალხს კლავს, ის ახლო აღმოსავლეთ დესტაბილიზაციის საფრთხეებს უქმნის. მსოფლიოში ყველაზე ექსტრემალური რეჟიმის მცდელობა მოიპოვოს მსოფლიოში ყველაზე საშიში იარაღი, ბირთვული იარაღი აშკარა საფრთხეს უქმნის მშვიდობას რეგიონში და მსოფლიოში. ირანის რეჟიმის მიერ წარმოებული დიდი რაოდენობით ბალისტიკური რაკეტები საფრთხეს უქმნის ისრაელს და არა მხოლოდ. რეჟიმმა ახლო აღმოსავლეთის სხვა ქვეყნების წინააღმდეგ უკვე გამოიყენა რაკეტები. ამ რაკეტების რადიუსი ევროპის სახელმწიფოებსაც მოიცავს. ლიბანს არ შეუძლია თავისი სუვერენიტეტის რეალიზება ირანის მიერ დაფინანსებული ჰეზბოლას ტერორისტული არმიის გამო. იგივე ხდება იემენსა და ერაყშიც. არსებობენ ტერორისტული დაჯგუფებები და შეიარაღებული მილიციები, რომლებიც დაფინანსებული და შეიარაღებულია ირანის რეჟიმის მიერ. ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ ოთხშაბათს 11 თებერვალს ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტს გეგმავს, სადაც პრეზიდენტ დონალდ ტრამპთან ერთად შეერთებული შტატებისა და ირანის მოლაპარაკებების შედეგებს და ასევე ირანის ბირთვული იარაღის საკითხს განიხილავს. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის შედგება თუ არა მოლაპარაკებების მეორე რაუნდი ჯერჯერობით უცნობია.